საზარელი შემთხვევა ქუთაისში სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა პაციენტის ახლობლებმა უმოწყალოდ ცემეს. შედეგად სასწრაფოს ექიმმა დავით გიორხელიძემ თვალი დაკარგა. მსუბუქადაა დაზიანებული ერთანი ირმა, სარალიძე, მომხდარზე, აღძრულია, სისხლის, სამართლის, საქმე. რა გახდა ინციდენტის მიზეზი, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Sastrapo სამედიცინო დახმარების ექიმი დავით გიორხელიძემ ორი გამოძახებაზე ასათიანის 45 ნომერში მივიდა. Ამბობს, რომ ადგილზე მისულს პაციენტი გარდაცვლილი დახვდა, თუმცა გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა პაციენტის სიკვდილში ის დაადანაშაულეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ექიმმა ცემის შედეგად თვალი დაკარგა. თუ არ გააცოცხლებთ იმ ხალხს, რომ დაგაკლავთ ზეთო და სულ ჯიგავ-ჯიგავით აგვიყვანეს მე და ჩემი ექთანი, მე სამ სართულს. სადაც მე შევეცადე ქალბატონები და მეცნიერებია. ის გამოც ვიღაცა ახალგაზრდა მაგის მე ვინა ის მომიქნია და მომხდა თვალში და სიდანაც ამომივარდა თვალი. ჩეჩელაშვილების ოჯახმა სასწრაფოს ბრიგადა 84 წლის ქალბატონის დასახმარებლად გამოიძახა. ნათესავები სამედიცინო ბრიგადის 45 წუთიან დაგვიანებაზე საუბრობენ და სამედიცინო პერსონალის ცემის ფაქტს უარყოფენ. 45 წუთი დააგვიანდა, შეგვიძლია დავაფიქსიროთ ეს. მცდარი ინფორმაცია იყო, რომ 8 წუთი, არანაირი 8 წუთი 45 წუთის განმავლობაში არ მოვიდა სასწრაფო. სასწრაფოს დაგვიანების შესახებ საუბრობენ ასათიანის 45-ში მცხოვრები გარდაცვლილის მეზობლები. მთელი ეზო შეკრებილი იყო, რომ გამოძახებულიყო სასწრაფო პირველი სახევაზე და სასწრაფო კიდე მერე ჩამოვედი არ იყო მოსული. 2:10 წუთი იყო, რომ მოვიდა სასწრაფო. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ქუთაისის ფილიალის მენეჯერი მაია რუხაძე იხსენებს, რომ 29 ივნის შეტყობინება ჩეჩელაშვილების ოჯახიდან 00:38-ზე შევიდა. პირველის 40 წუთზე ბრიგადა გავიდა დანიშნულების ადგილიდან და 8 წუთში უკვე მივედით ადრესატთან. მომხდარზე აღძრულია, სისხლის, სამართლის, საქმე, გამოძიება, შინაგან საქმე და სამინისტროს იმერეთის მთავარი სამმართველო აწარმოებს.